ოთარ ყუფუნია 1965 წელს დაიბადა ქალაქ თბილისში. ბავშვობაში ის საკმაოდ მოუსვენარი და მოძრავი იყო. ისევე როგორც თითქმის ყველა ბავშვი, ოთარიც დადიოდა საბავშვო ბაღში. ისეთი კარგი პედაგოგები იყვნენ, მასალები აღმზრდელების შერჩეულები, რომ ბავშვს რა ნიჭი გააჩნია, რა მიდრეკილება გააჩნია, აი მის გამოხატვას ის შეძლებდა ხოლმე ამ საბავშვო ბაღში. აი სწორედ ამ პერიოდში იყო მან რო გამოამჟღავნა სწორედ მუსიკისადმი მიდრეკილება, მით უმეტეს რომ დედამისი რაც განსვენებული თვითონ მუსიკოსი იყო. და რასაკვირველია ბავშვობიდანვე უკვე რაღაცას ასწავლიდა და პირველი ესე იგი პატარა კონცერტის მაგვარი ოთარიმ შეასრულა საბავშვო ბაღში. დედამისმა ძალიან სერიოზულად მოკიდა ხელი მის აი მუსიკისათვის მომზადებას. ნუ პირველი ხო დაწყებითი ასე ვთქვათ. ცოდნა მან მისცა და შემდეგ უკვე ის მე-13 თუ მე-14 კლასის მერე იყო გადაყვანილი ნიჭიერ ბავშვთა 10 წლები რო ერქვა ეხლა სამუსიკო გიმნაზიაში. ნუ სიზარმაცის ელემენტებიც გააჩნდა. ნუ ეხლა ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ ძალიან ხშირად აცდენდა გაკვეთილებს ხანდახან, საერთო გაკვეთილები რომ იყო, განსაკუთრებით ორშაბათ და ხუთშაბათობით. თუმცა რატომ? მიზეზი რა იყო? ამ დღეებში იცვლებოდა კინოფილმები თბილისის კინოთეატრებში შემომჩივლა. ალბათო ვერონიკამ დახურული კონცერტი უნდა კონდეს და გზად არ არისო და რა უყო არ ვიციო. ხოთხე დაუშვით მეთქი კონცერტზე გავიდეს მეთქი. მერეო ცუდი ნიშანი რომ მიიღოსო ხო დირექცია ხო გამლაცვას უნდა მეუთხარი მე ბატონ გივის ხო მეთქი რომ სწორედ იმის მიზეზით რომ აი დარწმუნდეს იმაში რომ ხოლო თავის ნიძზე არ შეიძლება დაუწევთ მეთქი ორიან რომ მიხვდეს მეთქი საჭიროა შრომა. მეორე დღეს ახლა მივედით შევიდა ეს კონცერტზე ხო გავიდა რომ და გამოდის ახლა ეს ქალბატონი ვერონიკა თვალს რემლიანი ფიქრი ალბათ მეთქი მაინც საკვედური უთხრეს და მივედი და ეკითხები რა იყო ქალბატონი ვერონიკა ცუდა დაუკრა მეთქი რა სამბობ ისე მწყინვალე დაუკრა მთელი კომისია თხოვობს ხუთიანის დაწერას მე ვარ ერთი წინააღმდეგ მე ახალგაზრდა პედაგოგი ვიყავი და ავდა ესე იგი ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალური კოლეჯი, რომელსაც წინეთ ერქვა, ნუ ნიჭიერთა აწლეთს ედახოდნენ. აი, ესე იგი, რამდენიმე მოწაფე მყავდა და იქ ხშირად ისე ზოგიერთი პირველი კლასიდან მყავდა, ზოგიერთი მეხუთე კლასიდან იწყებდა და ნუ ახლა ჩვეულებრივი ამბავია. და აი, დამირეკა შურა თოდუა იყო სასწავლო ნაწილის გამომგე და აი შენთან რომ გავანაწილეთო, ესე იგი, ასეთი მოწაფეო მოვაო. და მოვიდა ესეთი ჩამოყალიბებული ახალგაზრდა მე-11 კლასელი. ხო დაამთავრა ჩვენთან სკოლა, მერე ჩააბარა კონსერვატორიაში. თუმცა კონსერვატორიაში ჩაბარებამდე ოთარი ჯარში გაიწვიეს. იგი ირანის საზღვართან პირნათლად იხდიდა საბჭოთა არმიელის ვალს და შესვენების დროს ჯარში ჩამოყალიბებულ ანსამბლთან ერთად კონცერტებსაც მართავდა. სამსახურს ამთავრებდა უკვე თითქმის 2 წელიწადი რო ემსახურა, რომ დაერთოთ მისთვის უფლება, ნება დაერთოთ, რომ ჩამოსულიყო და ჩაებარებინა გამოცდები. და სიამონები დათანხმდნენ ამაზე პირიქით ის კი არა ბრწყინვალე დახასიათებაც მისცეს, გამოუშვეს, ხო და ჩამოვიდა გამოცდები ჩასაბარებლად კონსერვატორიაში უკვე. ძალიან ადვილად სწავლობდა. ეს ერთის მხრივ იყო რა თქმა უნდა ძალიან კარგი. მაგრამ ამას კიდე ესე იგი მეორე მხარეს ჰქონდა, იმიტომ რომ ოთარი ძალიან უყვარდა და თავიდანვე მიირთოდა იმ მიმართული ეთოსი მიმართული, რომელსაც ახლა დღეს ემსახურება ეს წარმატები და აი თუ თელ თავისი დროს პრაქტიკულად ახმარდა აი ამ სფეროს. და ყოფილა შემთხვევა, როცა გამოცდისთვის შეიძლება ერთ კვირაშიც მომზადებული. კონსერვატორიის პერიოდში, სწავლის პერიოდში ხა ჩვენ მე აბსოლუტურად სულ სხვა კათედრაზე ვიყავი, ოთარი სულ სხვა. ჩვენი ესეთი შეერთება მოხდა ფილარმონიაში კონცერტებს. რო თქვა რომ ეს იყო დისციპლინის მაგალითი ოთარ, რა თქმა უნდა არა. მაგრამ ეს ხო გეუბნებთ, ეს იმდენად მის ხასიათში იყო ყოველთვის მაშინ, ახლა არ ვიცი,
როგორ უხდება მაგას, მაგრამ წინა ყოველ შემთხვევაში იყო ძალიან თავისუფალი. მაგრამ ვიცით, ეს მისიებთან ისე ჰარმონიულად იყო შერწყმული, რომ ბუნებრივი იყო ყველაფერი. რა თქმა უნდა, არაფერი ზედმეტი, რაც თქვა შეიძლება ამაზე რაღაც უარყოფილი ეცვა არ იყო. ეს ყოველთვის ფარგლებში იყო, რასაც აქ ზდილ, კეთილ, ჭკვიან ადამიანს შეგადრისა ეს. აი ამ მუსიკის მადლი, რომელიც მან მიიღო მისგან, ეს არის რა, იმ მუსიკის საშუალებით სწორედ გაიცოდა შეერთო მე თავისი საუკეთესო ჩვენი სამყაროს მუსიკა. ოთარს ვიცნობ კონსერვატორიიდან, მიუხედავად იმისა, რომ სწავლობდი თურმე ერთ სკოლაში, რომელიც საკმაოდ მცირე რიცხოვანი არის მოსწავლეების მხრიდან. 2 წლით ვიყავით განსხვავებულები და ყველა ოთარი იცნობდა ყველა ჩემ მეგობარს, მიგიცნობდა ყველა ოთარის მმართველს. მაგრამ მხოლოდ შეუღლების შემდეგ გახდა ამის გარკვევა შესაძლებელი. წავედით კულტურის სამინისტროში, უნდა გომუშავა. ოთარი იყო საესტრადო განყოფილების სამხატვრო ხელმძღვანელი და მე ვიყავი საესტრადო განყოფილების დირექტორი. მაგრამ ერთ-ერთი დასკვნა რაც გამოვიტანე აქედან, რომ ცოლქმის ერთად მუშაობა არ შეიძლება. და მალევე თავი დავანებეთ ამ წამოწყება. ხშირად ცხადდებოდა კონცერტებზე თავისი მეტსახელით და ეს მეტსახელი ჩვენ შევარქვით ეგეთი მაესტრო ოთარი. და ჩვენ ერთობას შეეხება, ეს იყო უკვე ჯგუფი, რომელსაც ერქვა ტოტალ. პირდაპირ გამოვთქვდები, რომ სერიოზულად არც ერთი წევრი ჩვენი იმდროინდელი ჯგუფისა, უმთავრესად სტუდენტური ჯგუფისა ალბათ და ესე იყო ჯგუფი და უნივერსიტეტის სარდაფშიც იქიდან აღმოჩნდა მისი ამოსავალი წერტილი. უკრავდით როკს და უფრო მეტ სიამოვნებას ვღებულობდით ალბათ და ვცდილობდით ჩვენი დრო და ენერგია ჩაგვედო რაღაცაში, რაც სულ სიამოვნებდა, ვიდრე ვაპირებდით სერიოზულად მუსიკით დაკავებული ხალხი ვყოფილი. გავიმეორებ ოთარის გარდა, იმიტომ რომ აი ოთარი ყოველთვის იყო პროფესიონალურად მუსიკისკენ მიმართული. ოთარი უკრავდა სიმფონიურ ორკესტრთან, სხვადასხვა როკ და პოპ ჯგუფებთან, თანამშრომლობდა ბიგ ბენდთან. ჩვენი შემოქმედებით ურთიერთობა არც დიდი ხანია, რაც გვაქვს პიროვნულად ერთმანეთს დიდი ხანია ვიცნობთ რა. და ოთარი უფრო ეგეთ შემოქმედებით და ბიგ ბენდში უფრო დაახლოებით რა. არაჩვეულებრივი ჯერ პიანისტი. შემდეგ მას საკუთარი სიმღერები აქვს და საკმაოდ სიმპათიური და საკმაოდ კარგი სიმღერები. ოთარის შემიძლია თქვა ის, რომ ეს არის უნიჭიერეს პიროვნება. მე გულახდილად თუ დავახასიათებდი ოთარის, ვიტყოდი იმას, რომ ძალიან იშვიათია. აქ საქართველოს არ არის ლაპარაკი, ძალიან იშვიათია ადამიანი, რომელსაც ჰქონდეს იმხელა ცოდნა თავისი ინსტრუმენტის მიმართ და არანჟირების მიმართ. რაც აქვს გააჩნია ოთარის. ეს არ არის დასამალი და არ შეიძლება რომ დამალობაც. მას მიუზიკლი აქვს გაკეთებული, რომელიც აი ესევე არ ჩანს. მე სულიად შემთხვევით გავიგე, რომ მას აქვს შესანიშნავი მიუზიკლი გაკეთებული. ის სპექტაკლი მე ნანახი მქონდა, მაგრამ ისი არ იყო, იცით, აფიშირებული, რომ აი ეს მუსიკა უნდა იყოს ხაზგასმული, როდესაც არის მიუზიკლი, აქ გამოდის, რომ ავტორი მუსიკისა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი. ვერ ვნახე რა, მინდა პრიგლასილი ფატო. არა, წამოიგე კომ. რა, ბაიძი, включи. ოთა, რეზინკა არა გაიცი. რეზინკა არა. რაც ეხება პროექტებს, თავიდან იყო ბადერ ეგეთი ჯგუფი გავაკეთეთ, ჩასაბერი ინსტრუმენტებით, რიფსასტავი, ეგეთი როკის და ჯაზის ნაზავით რაღაც საინტერესო პროექტი იყო. წელი იმუშავა პროექტმა რა. მაგის მერე იყო ჩემი დაინტერესება და თვითონაც დაინტერესდა. ძალ ნახეთ ორი შემსრულებელი დუეტში უკრავდა საკმაოდ ინსტრუმენტები და ფორტეპიანო, ხო და ნუ მე ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რომ ეგეთი ტიპის პროექტი გავაკეთებია რა. და მე საბედნიეროდ ისე მოხდა, რომ ამ პროექტში ჭაბუკა ჩაგვიქცა. ოთარი არის პიანისტი, ია არის დასარტყმელი ინსტრუმენტების სპეციალისტი, მევა ჩასაბერი.
არც ბას გიტარა გვეყოლება, არც გიტარა გვეყოლება, არც მეტი არავინ არ გვეყოლება რა, ვიქნებით სამი საინტერესო საყურებელია სამი კაცი როგორ ასრულებს ძალიან ბევრი რამე. ძალიან საინტერესო არანჟირების ავტორია რა. მე მაგასთან მუშაობა მალე ერთი სიამოვნებაა მუსიკოსთვის, იმიტომ რომ რაც აკეთებს, ბევრი არანჟიროში კი ისე აკეთებს, რომ არ იცის, მაგალითად თვითონ ბასის ან დასარტყმელი ინსტრუმენტების ფუნქცია, რა ფუნქცია უნდა შეასრულოს და ამდენთან კლარნეტის ხმის პარტიას აწვევს ბასს, ამდენ გაზოს არ იჟღერებს, ცოცხალ შესრულებაში. უთავეს კიდე ყოველთვის აქვს ეს პლუსი, რომ როცა აკეთებს არანჟირებას და უსმენ მიხვდები იმას, რომ გეგონება რომ ცოცხალი ჯგუფი უკრავს, კიდე ხემიანი იქნება თუ რით ჯგუფი იქნება რა. მე არ ვიცი სად ისწავლა უთავი, მე ვარ დარწმუნებული რომ უფრო პრაქტიკის და გამოცდილებიდან ალბათ იმდენი ჯანმრთელები აქვს ნაკეთები. მე მაინც კონსერვატორიის განათლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უკვე იცი სიმფონიური ორკესტრი აერად ჭირებს და რომელი ინსტრუმენტის აძის და აი მაგ თემაზე უთავისთან ძალიან ხშირად ვიკამათია კიდევაც რომ აი რაღაც არანჟირება რომ მოусმენელია რომ მე მითქვია რომ არის ასე ეგრე ისე აჯობებდა და რაღაცა და აი ახლა პროფესიონალია ამ თავის საქმის. მე კიდევ ვიცი რომ უთავის აქვს თავისი ტექნიკა ფორტეპიანოსთან მეცადინეობის რა თავის ტექნოლოგიაც აქვს გამომუშავებული ინსტრუმენტთან ისე ათვისების ინსტრუმენტის რომ როგორც შეიძლება საკუთარი სხეული ისე გზნობ ინსტრუმენტს რა და ამ ხრივ ძალიან საინტერესო პიროვნებაა და მე უბრალოდ ნერი ვარ და მიხარია რომ ეგეთი ადამიანი მყავს გვერდში იმიტომ რომ რა იდეაც არ უნდა მომივიდეს დაუშვას მუსიკალური ხო ვიცი რომ პრობლემა არ არის კაცი გააკეთებს ბეჭს შემოგიძგამს და შეიძლება დაეყნო და იყო გარანტირებული ხარ იმით რომ არავითარი ღალატი არ იქნება რა უაღრესად თბილი ურთიერთობაში რა ძალიან ყურადღებიანი კაი მსმელი რამს თავარია ორივეს მიყვარს დაგევა ეგონეგი ამოჯერთ რომ თოლები გაგვილანძღავენ მაგის გამო ძალიან ბევრი დამახასიათებელი თვისებები აქვს, რომელსაც შეიძლება სხვა პროფესიის ქალი ვერ გაუგებდა. ამიტომ ვცდილობ ხოლმე, რომ როდესაც გაღიზიანებული ან დაღლილი მოდის, რომ შეუსუბუქო ეს ტვირთი. რევანშის საშუალება ესე იგი ნამდვილად არის. მე ოთარს ესდება ახლა პატარა შვილი, რომელიც სწავლობს მუსიკალურ გიმნაზიაში. მშვენიერი პედაგოგთან მაია წუბუკიძეს. ვიცი რომ ძალიან წარმატებით სწავლობს, ისე რომ ძალიან მალე ალბათ უფუნების გვარი აჟღერდება ასევე კლასიკურ სფეროში. ამიტომ მე ასე ვთქვათ, ჩემი ეს სული ალბათ იქნება დაკმაყოფილი. მამის მხრივ არა, შვილის მხრივ.